Խելեվը մի չի անցնում։ Դե դամացա դերա, այդ ցուտի գիչ չեմ սկի։ Խելեվը արո մի դերում չունես։ Կայրա դո։ Նոն արամա չխելեվ կա։ Արա ուշ։ Կացանում եմ դիտանշ։ Կարող ես դասը։ Եխա դա քսում իմաս։ Մուտրի շեֆի փոս։ Բարի, մտա կավիցն։ Չեմ մտուի շեֆի փոս, սուրալերով դեկեշյան։ Rato kazalepti. Raz. Opa! Egari, egari. Op. Arma dunde. Tu iri arga tishu, anika, nu, nu. Shadi khar, eskab jirata I gogo varo. Arapeli ara khar, usiga didi. წარმოვიდგინოთ მაკა, რომელსაც ჰქონდა გაცილებით ნაკლები წნეხი და მოთხოვნები და მოლოდინები დედის მხრიდან. როგორი იქნებოდა შენი აზრი? გექნებოდა შენი პროფესია, რომელიც გეყვარებოდა და შეიძლება უფრო ბედნიერად გეგრძნოთა. მაგრამ აბა ცოტა ქოვით მოკიდე? აა ესე მოკიდე, მოკიდე, მიდი. Miti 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 სკოლის გაკვეთილებზე მიტერია ოდესმე. სკოლის გაკვეთილებზე არასოდეს არ მიტერია, იმიტომ რომ ადვილად სწავლობდი. Და მუსიკაზე მიჭირდა. იმიტომ რომ ის ცოტა გიჭირდა. მე რომ მიჭირდა. და რო გიჭირდა რა, წინააღმდეგობის გადალახვას არ უნდა მიეჩვიოს ადამიანი. ეგ იყო წინააღმდეგობის გადალახვა. ერთ-ერთი. მეგობრა რაღაცა და ძალიან ძალიან დაყვა. მუსიკის სწავლა როგორ შეიძლება ადამიანს ეზიზღებოდეს, რატომ ეზიზღებოდეს? Да мерить с тобой, ты же.